ეთერში ახალი 12-ზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენების სენატის საერთაშორისო ურთიერთობების კომიტეტმა ერთ წოდებული მაგნიტსკის სიის შესახებ კანონპროექტი დაამტკიცა, რაც ადამიანის უფლებების დარღვევისთვის რუსეთისთვის სანქციების დაწესებას ითვალისწინებს. საქმე ეხება შეერთებულ შტატებში რუსი მაღალჩინოსნების პერსონა ნონგრატად გამოცხადებას და ანგარიშების დაყინვას, რომლებიც შესაძლოა სერგეი მაგნიტსკის გარდაცვალებასთან კავშირში იყოს. სერგეი მაგნიტსკი ფონდ ჰერმიტის კაპიტალის იურისტი იყო, რომელიც რუს ჩინოვნიკებს კორუფციაში ადანაშაულებდა. 2009 წლის შემოდგომაზე ეს წინასწარი დაკავების იზოლატორში საეჭვო გარემოებაში გარდაიცვალა. კანონპროექტს კიდევ ორ კომიტეტში განხილვის შემდეგ კონგრესმა უნდა უყაროს ტენჩი, საბოლოოდ კი პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს ხელი. ორი წლის წინ მაგნიტსკის საქმე სენატორ კარდინთან განვიხილა და მანის კანონპროექტად აქცია. კანონი მსოფლიოში ადამიანის უფლებების ყველა დამრღვევს ამერიკაში ჩამოსვლასა და ამერიკული საბანკო სისტემის სარგებლობას აუგრძელებს სერგეი მაგნიტსკის ხსოვნის პატივსაცემად. 15-იანი საომარი მოქმედებების შემდეგ ბაშარ ალ-ასადი პირველად აღიარებს, რომ ქვეყანაში ნამდვილი ომია გაჩაღებული. შეთქმულ ვითარებაზე სირიის პრეზიდენტმა ახალი მთავრობის პირველ სხდომაზე ისაუბრა. ბაშარ ალ-ასადმა მინისტრებს დასავლეთის ქვეყნებისგან დისტანცირებისა და რუსეთთან, სამხრეთ ამერიკისა და აფრიკის ქვეყნებთან პარტნიორობისკენ მოუწოდა. ახალი მინისტრთა კაბინეტის მთავარ მიზნად კი ომის მოგება დაასახელა. როგორც პარლამენტში სიტყვის გამოსვლისას აღნიშნე, ყველა მხრიდან ნამდვილი ომის ვითარებაში ვართ. როდესაც ასეთ სიტუაციაში გვიწევს ცხოვრება, მთელი პოლიტიკა, ყველა მხარე თუ სექტორი ამ ომის მოგებაზე უნდა იყოს ორიენტირებული. თურქეთი გაეროს უშიშროების საბჭოს სირიის წინააღმდეგ მოქმედებისკენ მოუწოდებს განცხადება ევროკავშირთან ურთიერთობის საკითხებში მინისტრმა გააკეთა. თურქული საბრძოლო თვითმფრინავის ჩამორდების გამო ეგემენ ბარდასი საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან რეაგირებას ითხოვს. ევროკავშირმა და ნატომ სირიის ქმედება მკაცრად დაგმეს. იმედი გვაქვს, გაეროს უშიშროების საბჭოს წევრები თავიანთ პოზიციას გამოხატავენ. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ მოვლენების განვითარებას. თურქეთი ძლიერი ქვეყანაა და ჯერ ბოლომდე სათქმელი არ უთქვამს. საბერძნეთს ახალი ფინანსთა მინისტრი ჰყავს. იანის ტურნარასი კრიზისში მყოფი ქვეყნის საფინანსო სექტორს უხელმძღვანელებს. 55 წლის მინისტრის განცხადებით წინ მძიმე სამუშაო აქვს შესასრულებელი. ტურნარასმა ვასილის რიპანოსის შეცვალა, რომელმაც თანამდებობა ფიცის დადებამდე ჯანმრთელობის გაუარესების გამო დატოვა. კოლორადო შტატიდან უკვე 32000 ადამიანის ევაკუაცია მოხდა. დამწვარია 250-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. მეხანძრები ცეცხლის ჩაქრობას თითქმის ერთი კვირა ვერ ახერხებენ. ხანძრის გაძლიერებას ძლიერი სიცხე და ქარიც უწყობს ხელს. ცეცხლი ბორცვისკენ მოიწევს, თითქოს სამხედრო ოკუპაცია მოხდა. ხანძარი ძალიან ძლიერია. ამიდი შეცვლის იმედი ვქონდა, მაგრამ ტემპერატურა მატულობს. აუცილებლად მივიღებთ შესაბამის ზომებს. ჩვენ ძლიერი მეხანძრეები ვყავთ. ნარკოტიკებთან ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით პაკისტანში 128 ტონა ნარკოტიკული ნივთიერება გაანადგურეს. სამართალდამცველებმა რეალიზატორებისგან ჰაშიში, ჰეროინი და ოპიუმი ამოიღეს. ბოლო 30 წელიწადში პაკისტანში ნარკოტიკების მომხმარებლების რაოდენობა 50000-დან 8 მილიონამდე გაიზარდა. პაკისტანი ერთ-ერთი უმსხვილესი ნარკორეალიზატორია.